GBA-ული. ძველი ბოტასები და გახუნებული მაიკით, კირით პაითი, ეგო მეფე გარემო პაიკი. აქ ვინ იცის რა ხდება ბალიშთან დილი ძილისი, ვინ იცის რა ხდება ღამე თავში მარტო პირისპირ. შენ აგრძელებ ცხოვრებას, იყავი და დარჩი ნორჩა, თუ წუწუნებ რაც არ ქორნია ბოლოს რომ არ შემოგრჩა. მაგდენი თამაში თუ შირო აღარ ჭრის ეგ ბაბოჩკა, დაიბადე დამოკვდები შენი ისტორიაც მორჩა. რამდენი ისე გულის კარნახიდან გამიცია, ტრადიცია ვექცა უკან ამოღება არ მიცდია. რამდენი გაეცი და ვჟდარხარ ბარდი ულზე მარტო, მარტივი ცვალებადი ხასიათი სახი ფატო. სხვას ვერ მოვახვევ რაზებს, ამიტომ აქ სულში ბზარი, ამ წყენას წავიღე ბოლოს ვრჩებით მე თოკი და ჯვარი. შულებს ვანახებ რა არის ნამდვილი ქარიშხალი, რომ სიცოცხლის მოყვარული შეიძლება იყოს მკვდარი. წამირეკეს ნაშენი ფერები ბრმა ფიქრებმა, არ შველის ბანალური ყველაფერი კარგად იქნება. დაფიქრებას თუ არ მოსდევს სულის დამშვიდება, გაფრინდება წლები თუ არ გატეხავ თავს გაკითხდება. დეპრესია იშორე თორე ფესვებს გულში იწნავს, არაზეც უნდა იფიქრებ ოღონდ შენ არავინ ჰკითხავს. შემესია შემეშვა სოღონდ და არ დავსო კითხავს, ღიმილის შევეგებები სანამ დამაგებენ ფიცარს. ვეჩვევი სიმარტოვე სამით მეურიც მივატოვე, უნებურად მაგრამ ვერ ვამტკიცებ რომ დრო ვინათხოვე. მე წინა გაუღე ვინც გაი მე და ბოლო კარი, ვამბობდი რომ დროს ქონდა არა და დროსი მე მაქვალი. მხოლოდ უფალთან საუბარი მცირე მორჩილება, დაგასაღებია ჩემში ვერ მაჯობოს ბორკილებმა. პირდაპირობის გამო დამტოვეს ორპირებმა, რთულია მეს მის ვიცი მძიმე ტვირთია მოთმინება. ვერ ხვდები ჩემთან გვერდზე მდგომი ამას როგორ ითმეს, დასაწყისში ვერ როცა წყალში ვყრი და სახულ მიზნებს. არა და რამდენი დაბრკოლება გადალახე, ცოტაც გაუძელი თითქოს სანახავი უკვე ნახე. დილით გიჟის თვალები სარკიდან გარეთ მაცილებს, აკერცლილი თვალები გული ფეთქავს თან შიმაციებს. არ გახელილი თვალებია გვარებს აქ დღის გეგმას, პრობლემა გვარდება მაგრამ თავს ვეღარ უყურებს შემდგარ. სული სრკია თავს რო ვაფარებ თავს, ეს დრო გავატანი ქარს, ხამე გავათენი ძამს. სიკვდილის შორი გახომ იცი მარტივი ჩანს, ღიმა დამივიწყა რაც არ ვარბაჯერებ თავს. სული სრკია თავს რო ვაფარებ თავს, ეს დრო გავატანი ქარს, ხამე გავათენი ძამს. შორი ნახო მიცი მარტივი ჩანს, ხიმა დამივიწყა რაც არ